ეს არის ძველი გაბრიელის ზეთი. აი ამ პატარა ბოთლში იყო, ხო ხედავ როგორი ძველია. ნაძირალა იყო კიდე გაბრიელის ზეთის. დავიწყეთ დაუჯდომლის კითხვა. მერე უთხარი, არა უნდა მუხლებზე დავდგეთ და ისე წავიკითხოთ. და რომ მოვრჩით წაკითხვას. მარიამი იყო, მე უთხარი, მარიამ, შენ გახსენი? მე ვერ ვხედავ კარგად და აი წავისვათ ეს ზეთი რაც დარჩა. და მარიამმა რო გახსნა, ჯულა, სავსეა ზეთი, გაოცებული. პირიდან, გოგო, როგორ სავსეა, ნაძირალაში იყო. მამა დავიცი, რომელსაც თავისი ისტორია აქვს, მე მინდა გთხოვოთ და გვიამბოთ ეს ისტორია, რომელიც თქვენს შვილს უკავშირდება. მისი როცა კურთხევით ვართ, დაქორწინებულები და შექმნით ოჯახი. და ერთ-ერთი შვილი აქ არის მარიამი, რაღაც პრობლემები ჰქონდა დაბადებიდან და ფაქტიურად ეს ბავშვი იყო მუნჯი. საერთოდ ვერაფერს ვერ ლაპარაკობ. ამის სალაპარაკო სიტყვა იყო უ. და უთი გაგებინებდა წყალი უნდა და რა უნდა და საჭმელი უნდა რა უნდა და ყველაფერს ეგეთ. მაღლა წავედით მამა გაბრიელის საფლავზე და თქვენ მამა გაბრიელის ჩემშვილს ენა ამოადგმევინე მეთქი და რა თქმა უნდა ყველა მამის და დედის პოზიცია რაც არის და მე თქვენ მამა გაბრიელის საფლავს და გამობრუნდით. მარიამს ეკავა ხელი ჩემზე. და უცბად ეს ბავშვი გასხლდა ხელიდან, გამოსხლდა ისე მიირბინა მამა გაბრიელის საფლავზე და აი საერთოდ რო არაფერი არ იყო, აი ჭერამი. და ეს ჭერამი მოაქვს ეგრე მაჩვენეს და მე ვაჩვენეთ დედას მარიამ შეაჭამეთ რომ მამა გაბრიელმა მაგას გამოუგზავნა და შევაჭამეთ ეს ჭერამი. რა წამოვედით სადაც ხეთავს გამოცით და უკნიდან მანქანაში მეცეს მამიკო ბულკი მიყიდე. ბიჭო მეურნეა. მარიამ, თუ დადიხართ ხოლმე მამა გაბრიელის საფლავზე? დავდივართ და ჯერ მივდივართ წმინდა ინოს სახელობის ტაძარში, მერე მივდივართ მამა გაბრიელის საფლავზე და მერე შევდივართ ტაძარში. სამთავროში შევდივარ და ჩემ მოყოლეს მაშინ არ ვიყავით შეღულებულები. მოდი ტაძარში შევიდეთ მეთქი და სანთელი დავანთო და მე ავიდეთ მამა გაბრიელთან მეთქი. შევედით და ასეთი პატარა ლოცვა თქვით. უფალო აქ რო ერთად ავართ სასოფლოში ზეთად გამყოფი მეტი არავინ არ იყო ის არავინ არ იცოდა ეს რა თხოვეთ. მარტო ჩვენ ვიყავით და რო ავედით კიბეზე ასეთი წესი იყო რომ ლოცვითაც წმინდათა მამათა ჩვენთან ეს ლოცვა უნდა გვეთქვა და ამინის შემდეგ გვიშოდა მამა გაბრიელი და რო შევედით აი ამინ დაგვიძახა და რო შევედით აი დაბრძანითო გითხრა და რო ვჯდებოდით ასე ადვილი რო იყო სასუფეველში შესვლაო ასეთი რაღაცა იყო კიდე ჩემ მოგლეს ესაუბრებოდა რაღაცა საყვარლად ესაუბრებოდა და მე ვიფიქრე მამა გაბრიელი ნეტა შენი სიყვარულის ნახევარი მომეცეს მეთქი გულში გავიფიქრე მოტრიალდა და მალხაზე ამ შენ სიყვარულს ვერ გაუძლებო და მიტრიალდა უცბად მაშინ მეთქი მამა გაბრიელი მეთქი შენი სიყვარულის ნახევრის ნახევარი მომეცეს მეთქი მოტრიალდა კი შეიძლებაო და ასეთი რაღაცა მე კიდე გიწამია სამართლა ეს ჩემი სამი შვილი ბიჭი გოგო და ბიჭი გეყოლებაო და მამა გაბრიელის წინასწარ მე დღის იყო როცა ექიმებმა საკმაოდ ძიმე დიაგნოზი დაუსვეს დღეს ის 5 წლისაა ბარბარე პროფილში მამასთან ერთად მოვიდა ბარბარე რო დაიბადა იყო სადღაც მე-7 დღე როცა გამოგწერეს სამშობიარო სახლიდან მას ბრონქიალური წვავი ანთება შეეყარა და მოვხდით ბავშვთა რესპუბლიკურ სამავთყოფოში 3 დღე არ იყო გასული რომ დაემატა თეაქარი ასე ვთქვათ საოპერაციო ძალიან ძიმე ფორმით უცებ გახდა საოპერაციო და ყველაფერი ამას დაემატა რომ ძიმე ანტიბიოტიკების მიღების ქვეშ ბავშვი საერთოდ საჭმელს არ ჭამდა ფაქტიურად ბავშვი დღეების 20 დღის 21 დღის ბავშვია საუბარი ნაოპერაციები რომელსაც 3 დღეა საჭმელი არ მიუღიას 30 გრამს იკვებებოდა და აქედან გამომდინარე ისიც ვერ მიიღო რაციონი და ჩავსივი ექიმის გაუფრთხილებლად რა თქმა უნდა იმიტომ რომ არ გამოგვატანდნენ და წავიყვანე მამა გაბრიელის საფლავზე იქ დედა პარასკევას დახვდა დავაწვინე ამ საფლავზე დედაოს მდგომარეობა აუხსენით დედაოს მენზურით სუაქ ხოლმე მამა გაბრიელის უხსნელის სისხლი და გვიშველე დედა მეოთხარი სისხლით აგვაწყებ ეგება დედაომას აგვაწყო და ავიყვენ და მისი ბოთლი ეს რასაც ქვია რაში საჭმელი გვისხია საიდანაც აწოვა რა დავაბრძანეთ მამა გაბრიელის საფლავზე ასევე და გამოვედით თუ არა მანქანაში ჩაჯდომისთანავე მოხდა ისეთი რამე რომ შევთავაზეთ დიდი შიშით 3 დღე ნახევარი ბავშვს საჭმელი არ გადა ისე მეშინონდა ბოთლის შეთავაზებაც და ბავშვმა ძალიან დიდი რაციონი მიიღო ესე იგი იმდენად დიდი რაციონი მიიღო რომ შეგვეშინდა რომ მეტი ზედმეტი კვებისგან არ გავხდარიყო ცუდა
ეხლა არის საკმაოდ კარგად გზნობს თავს და ცოტა აქვს ესეთი უცნაური სიყვარული აქვს მამა გაბრიელის. ალბათ რო გახდება სიცხე რომ აქვს ჩამოხსნის ხატებს, ან თუ თვითონ წერს და ვერ ხსნის. თვითონ მოგვიყვანს. კი ბატონო. რას აკეთებ ხოლმე ალბათ რომ? ალბათ რო ხდება სულ ხატებს ვიდებ. რატო? იმიტომ რომ მისჩერს. და სადაც ტკივა ხოლმე იქიდებ? აბსოლუტურად. თვითონ ეცაც ისმევს და ერთი-ორჯერ დაუშალე. იმიტომ რომ ისე გვილაგია ხატები, თქვა დალაგების პრობლემა რო არის და ნუ ურევ ხატებს და მე თურმე ჩუმადაც აკეთებდა ამას. და რატო აკეთებ ხოლმე ამას? რომ მომიჩვეს. პატარობიდან აი კენჭებით აკეთებდა პატარა ეკლესიას. შემოდიოდნენ სვამოდენ. ეს რა გაუკეთები შიქსტიჩკე ფანტებდა. წითელ ნაჭრებ გაფინამდა. თავის კაპიკეთ მენაკვებს აძლევდა. თუ რამე ნახოთ ხატი, ანის და კაპიკები გამიგროვეთ მეო და მოხდა წმენდა აპრიალებდა გარეთიდან და გააკეთა. უცნაური საქციელი შეუმჩნეველი არც მეზობლებს რჩებოდათ. საოცრება მათ თვალწინ ხდებოდა, მაგრამ დაჯერება უჭირდათ. ცხელათო რომ გამოიარა მოგვესალმა და დიახო ჩვენ უთხარით შენ რა არ აქვს ცხელა უფრო ესე შეფუთული ხარო და გინა წვიმა მოვიყვანო. აგავიცინეთ რა ეხლა გვეხმლება უზა. არ გავიდა 1-5 წუთი დაიჯერებთ რომ წვიმა მოვიდა. მე მოვიყვანე. ალბათ ღრუბელი იყო რაღაცა, ეხლა ჩვენ ხო იცი რას ვიზამ. ხო და იცინოდა. აი ღრუბელი იყო თუ რა ხომე მოგიყვანეთ, ხო გაგაგრილეთ. თამარის ოჯახი ურგებაძეებთან გმურად ცხოვრობდა. ბავშვობა გაბრიელთან და მის და-ძმებთან ერთად საერთო ეზოში გაატარა. ხვდებოდა რომ უმცროსი მეგობარი რიგითი ადამიანი არ იყო და ეს ერთი შეხედვითაც ჩანდა. ფეხშველა დადიოდა. აი ესე რომ გამოივლიდა, შეგეწოდებოდა. გაუჯვარდებოდი ხოლმე. როგორ შეიძლება? აი ბავშვები იმიტომ მეთქი, მე მოყვებიან მეთქი და დაქცინებენ.